მოახდინეთ ამანტის სახელმწიფოებრივი ტრაფარეტის დემონტაჟი, სადაც წერიო თითქოს სახელმწიფო საზღვარი გადის ჩვენ სამაჩაბლოში და შიდა ქართლში, მაგრამ ვისაც აინტერესებს საქართველოს ნამდვილი საზღვარი გადაშალოს გეოგრაფიის წიგნები, ჩვენ ამას უძღვნით გმირ გიორგი ანწუხელიძეს და ესე სხვერპლად შევწირეთ ეს ანტისახელმწიფოებრივი წარწერა და ეს სამხედრო ნაალაფარი და ჩვენი თაობა მოვახდინეთ ყველა ასეთი ანტისახელმწიფოებრივი წარმონაქმნის და ფაშისტური სიმბოლიკის დემონტაჟს, ოკუპაციის დემონტაჟს და ძალიან მალე ქართული დროში აფრთხილდება სოხუმსა და ცხინვალში. როგორ წარგადგინეთ? ალეკო კვახაძე, თავისუფალი ზონიდან. როგორც ალეკო მაგნისთან, საქართველო არასდროს არ შეეგუება თავისი ტერიტორიების ოკუპაციას და ჩვენი თაობა ყველაფერს იზამს, რომ საზღვარი გადიოდეს ფსოვსა და ლარსზე და ეს ეწოდება გმირ გიორგი ანწუხელიძეს. როგორ წარგადგინეთ ხალხს? ქანთარია ირაკლი. რუსეთის მიერ მოყვანილი მარიონეტული ხელისუფლება ცდილობს, რომ მთავარი პრობლემა ოკუპაცია მეორე ხარისხოვან თემად აქციოს და ყურადღება გადაგვატარინოს რაღაც ეფემერულ თემებზე. და არა მარტო ჩვენ, საერთაშორისო საზოგადოებას, რომ გადაატარინოს ყურადღება და თითქოს აქ მშვიდობა და მშვიდობიანი მეზობელი ყავს და უნდათ რომ შეგვაგუონ ამ ოკუპაციას, მაგრამ ჩვენ არ შევეგუებით ბავთულკლარტებს, ვერ შევეგუებით ოკუპაციას, ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე და ჩვენ გავაგრძელებთ იმ ბრძოლას, რისთვისაც დაიღუპნენ ეს ჩვენი გმირი ბიჭები და ჩვენ გავაერთიანებთ საქართველოს. გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ საქართველოს, ბარავდეს ღმერთი. დება გმირე. ორი შეგეძლო თავისუფალი ზონა. ახლა იცი რა ქნა, აი ასე გავიტანოთ და ის დავშავოთ. აი ხე გამომხევი მე. ამას მოვიყვანო.
Chodź, bara, problem. A, daj się. Nie, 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 n